19 ოქტომბერს მარნეულში თენგიზნავერიანის სახელობის საერთაშორისო ტურნირი ძიუდოში გაიმართა, სადაც მონაწილეობა საქართველოს 9 რეგიონმა მიიღო. მათ შორის იყო ქვემო ქართლის ნაკრებიც. საერთაშორისო ტურნირის დაწყებამდე ძიუდოს ფედერაციის წარმომადგენლებმა, ადგილობრივი თვითმმართველობის წევრებმა და თენგიზნავერიანის მეგობრებმა ძიუდოს სპორტულ სკოლაში გადაინაცვლეს, სადაც იგი გაიხსნეს და მისივე სახელობის მემორიალი ყვავილებით შეამკეს. ქართული სამოძიუდო და ერთ-ერთი ფუძემდებლად და იქნება მის სახელმწიფო როგორც პირველი დამსხები და ამ სახელმწიფოების გამორჩეული. 11 გუნდია მოწვეული, 12 საათზე ვიწყებ და მის უკდავსამობად რომ მისი ადაბები ვიწყებინოს, მისი ის ღვაწლი რაც მაგამ დაადო აი ამ ქართლის ახალგაზრდობას, დღესაც ვაგრძელებდა ეს გაგრძელდება ტრადიციულად ყოველთვის ჩატარდება ეს ტრადიციული ძალიან დიდი სპორტული დარბაზი და ამ დარბაზიდან ძალიან ბევრი ჩემპიონები დასახელებული არამედ საქართველოში, ისე ჩვენს გამოცდილებას. საერთაშორისო ტურნირის სპორტულ გამაჯანსაღებელ ცენტრ ატა ჰოლდინგში გაგრძელდა, სადაც ერთმანეთს შეხვდნენ ყველა რეგიონი და მათ შორის სომხეთის ნაკრები გუნდებიც. ქვემო ქართლის ნაკრებმა გამარჯვების შანსი პირველ ტურშივე დაკარგა. ფინალურ შეხვედრამდე მხოლოდ კახეთისა და თბილისის ნაკრებმა გუნდებმა მიაღწიეს. თბილისის ძიუდოისტთა გუნდმა პირველობა არავის დაუთმო. მარნეულში ჩატარდა საერთაშორისო ტურნირი უძოს ჭაბუკებში და თბილისის ნაკრების გუნდმა დავიკავით პირველი ადგილი. პირველ ადგილზე გადმოგვეცა 2000 ლარი და თასებით და მედლებით დავჯილდოვდით. მეტოქეები საკმაოდ ძლიერები იყვნენ სასონხეთის წარმომადგენლები, რომელთაც დავამარცხე და ძლიერმა გაიმარჯვა. ტურნირზე იმყოფებოდა ძიუდოს ფედერაციის პრეზიდენტი, რომელიც შეჯიბრის მსვლელობას თვალყურს ადევნებდა. ტურნირი მთელი დღის განმავლობაში გრძელდებოდა. მოგეხსენება დღეს რეგიონალური ფედერაციის ინიციატივით ტარდება თენგიზნავერიანისა მიმოძღვნილი ტურნირი. იყო ადამიანი, რომელმაც მართლაც ბევრი გააკეთა ძიუდოსთვის და არა მარტო ძიუდოსთვის, ზოგადად რეგიონისთვის. ჩემთვის მართლაც დიდი პატივია, როგორც ფედერაციის პრეზიდენტი, დავესწრო ამ ასე ვთქვათ ღონისძიებას. მოწვეული არიან სხვადასხვა სახელმწიფოდან, მეზობელი სახელმწიფოებიდან, აზერბაიჯანიდან და სასუნხეთიდან გუნდები. ორგანიზება მართლაც მნიშვნელოვანია და მინდა ასევე ორგანიზატორებს დიდი მადლობა უთხრა და ეს ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია კიდევ ძიუდოს განვითარებისთვის და ყველა ადამიანს, ვინც გოლში უდგა მათ, მინდა რომ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაუხადო. საერთო შედეგები ძიუდოს ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტმა წარადგინა და ტურნირის მსვლელობა შეაფასა. როგორც მოგეხსენებათ, თენგიზნავერიანის ხსოვნის ამ ტურნირს ესწრებოდა 9 გუნდი. ამ 9 გუნდიდან იყო გავარდნა პირველი, რომელიც იყო ერთ-ერთი პრევიდენია, ვისაც ჰქონდა ერთი გუნდი იყო გავარდეს ქვემო ქართლის გუნდი, ჩვენ და სამწუხაროდ რომ ადგილობრივი გუნდი პირველი წლიდან გამოეცა, დანარჩენ წლებში წავიდა ჩვეულებრივი წლიური სისტემით და 4-ში მოხდა ფინალში ორ შეხვედრის შემდეგ, ნახევარფინალებში გავიდა რაჭა ლეჩხუმი თბილისის გუნდი და მეორე მხრიდან მცხეთა-მთიანეთი და სომხეთის ნაკრები. სომხეთის გუნდი იყო ჩამოსული კარგი შემადგენლობით. ნახევარფინალიდან ფინალებში გავიდნენ კახეთის და თბილისის გუნდი, ხოლო მესამე ადგილებზე იყიდავა შიდა ქართლის გუნდმა სომხეთის გუნდთან და დაამარცხა ისინი 5-2-ზე და ბრინჯაოს მედალი აიღო შიდა ქართლის გუნდმა. ასევე მეორე ჯგუფში მესამე ადგილზე ჭიდაოდნენ მთიანეთისა და რაჭა ლეჩხუმი ქვემო სვანეთის გუნდი. აქაც მცხეთა-მთიანეთის გუნდმა 4-3-ზე დაამარცხა და მათაც დაიკავეს ბრინჯაოს მედლები. აქ გათამაშდა 2 მედლები ბრინჯაოსი ერთ ჯგუფში და მეორე ჯგუფში და შეხვდა ძალიან კარგად ჩაიარა, ძალიან ძლიერი შემადგენლობა იყო.
როგორც ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი აცხადებს, 2015 წელს თბილისში აღნიშნული გუნდები ევროპის თასისთვის იბრძოლებენ. ძიუდოს ტურნირში ქვემო ქართლის ნაკრების განცდილი მარცხის მიუხედავად მარნეულისთვის ღონისძიება წარმატებით დასრულდა, რადგან მსოფლიო გინესის ახალი რეკორდსმენი სწორედ მარნეულელი დავით ჟორჟოლიანი გახდა. მან 31 კილოგრამიანი გირებით ცერებზე 20 ჯერ აზიდა. როგორც რეკორდსმენი აცხადებს, მან ეს გამარჯვება თენგიზ ნავერიანის ხსოვნას მიუძღვნა. მუნიციპალიტეტის გამგებელმა დავით ჟორჟოლიანი მედლით დააჯილდოვა, ხოლო ყოფილმა გამგებელმა ვალერი გაბელიამ სიგელი გადასცა. როგორც მარნეულის მუნიციპალიტეტის ამჟამინდელი გამგებელი მერაბ თოფჩიშვილი აცხადებს, დავით ჟორჟოლიანისთვის წამახალისებელ პრიზს მუნიციპალიტეტი აუცილებლად გამოყოფს. ვემზადებოდი დაახლოებით 3 თვე მაგ შეჯიბრისთვის. ძალიან დიდი ენერგია და შრომა დავდევი. უძღვნი თენგო ხსოვნას დღევანდელ დღეს ჩემი მიმართად და ყველა ჩვენ ხალხს, ვინც გვერდით დამიგდა. დიდ მადლობას მომახსენებ. ემოციური რავი ძალიან დიდი არის. მისასალმებელია დღეს მარნეულში ტარდება ასეთი კარგი ღონისძიება. დღეს არის ნავერიანის სახელობის მსოფლიო ჩემპიონატი, საერთაშორისო ჩემპიონატი ძიუდოში და ამავე დროს რაც მოხდა ძალიან აღსანიშნავი, დამყარდა დღეს მსოფლიო რეკორდი ცერებზე აზიდვაში. მსოფლიო რეკორდი მოგეხსენებათ იყო სულ 10 ჯერ აზიდვა, მაგრამ ჩვენმა მკვიდრმა დავით ნავერიანმა, ჩვენმა შესანიშნავ სპორტსმენმა რეკორდი გააუმჯობესა კი არა, გააორმაგა და 20 ჯერ აიზიდა ცერებზე. ასე იგი მოხსნა ყველანაირი რეკორდი თუ არსებობდა. აუცილებლად მუნიციპალიტეტიდან ექნება წამახალისებელი პრიზები. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ რომ აღმოუჩინოთ თანადგომა სპორტსმენებს. და იქნება აუცილებლად და მე უშუალოდ რომ მიყვენ ჯამთელ სპორტს ჩვენმა რაიონის ახალგაზრდებმა მოკიდონ ხელი და წარმატებებით უკან ექნებათ ყოველთვის.